საკითხი. Შიდა ქართლის რეგიონში სასწრაფო დახმარების ავტოპარკის განახლება გრძელდება. Დღეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების რეგიონულ ცენტრს 6 ახალი ავტომობილი გადასცეს. Მაღალმთიანი სოფლებისთვის მაღალი გამოვლობის მანქანები მუშაობს, ღონისძიებას სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორი და ადგილობრივი ხელისუფლების არომადგენლები ესწრებოდნენ. Წლის ბოლომდე სასწრაფო დახმარების ავტოპარკის ცენტრებს ქვეყნის მასშტაბით 190 მანქანას გადასცემენ. Მეორე ეტაპი დაიწყო ავტოპარკის განახლების შიდა ქართლში. Ექვსი მანქანა ჩამოვიდა, პრაქტიკულად ხაშური მთლიანად ახლდება, კასს ორი ავტომობილი შეემატება, ქარელს ერთი. მომავალში უკვე გორის ჯერიც დადგება. საკმაოდ მაღალი კლასის მანქანებია, როგორც თვითონ მანქანის ხარისხით, ისე სამედიცინო აღჭურვის მხრიდანაც. ეხლა გადაეცემა ხაშურის ხარეს, კასპის მუნიციპალიტეტებს, ჯამში 6 ერთეული მანქანა, აქედან 4 მაღალი გამოვლობის, 2 ნაკლებად მაღალი გამოვლობის მანქანა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ტექნიკა გააუმჯობესებს მომსახურებას სასწრაფო დახმარების.